Сигнахши приватизациис процесси 90-იან წლებში დაიწყო და ისტორიული ქალაქის სახელმწიფო ქონება თანდათან კერძო მესაკუთრეების მფლობელობაში გადავიდა. ბუდბისხეულმა ბადურ მილაშვილმა საცხოვრებელი სახლი 1998 წელს პრივატიზაციის გზით შეიძინა. Машин გადავიხადე 2500 ლარი. Ეს ის დრო იყო, რომ სიგნაღი ფაქტიურად დაცლილი იყო. 6800 მოსახლიდან დარჩენილი იყო სიგნაღში 2600. Да, ეს შენობები, რა ვიცი, თითქმის უპატრონოდ იყო დატოვებული. Туристულ ქალაქში საოჯახო სასტუმროს გახსნა მილაშვილის გათვლებით მომგებიანი ბიზნესი იქნებოდა. Უსახსრობის გამო სასტუმროს მოწყობას 8 წელი დასჭირდა. 2006 წლის ბოლოს დეპატრონები ტურისტების მიღებას გეგმავდნენ. Милашвилис бизнес партнёрма Натия Куртанидзем, რომელმაც მთელი დანაზოგი შენობის კეთილმოწყობაში ჩადო, სასტუმროს გახსნა სულ მოუთქმელად ელოდა. 2006 წელში, დეკემბერში, ცივი დღეები იყო. ვანის მეტლახი იყო დასამთავრებელი და მე თვითონ ხელით ვეზიდებოდი ვედრებით სილას, რომ ის მეტლახი დაგვემთავრებინა და სასრაფო წესით გვინდოდა, რომ უკვე მარტო ეს იყო საღებავები და მით კედლები გასაკეთებელი, რომ დაგვემთავრებინა და გაგვეხსნა საოჯახო სასტუმრო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ტურისტი მოდიოდა და საარსებოდ მე სამსახურიც არ მქონდა და საარსებოდ ორივე გვინდოდა, რომ ესე გაგვეკეთებოდა და ყოფილიყავით ერთობლივად. Თუმცა საოჯახო სასტუმრო ვერ ამუშავდა. 2006 წლის დეკემბერს საღამოს, როგორც თავად ბადურ მილაშვილი იხსენებს, ღამის 10 საათზე სახლიდან მოტყუებით გაიყვანეს და საგადასახადო სამსახურის ოფისში მიიყვანეს. 2006 წლის 14 დეკემბერს ღამით ბოდბისხევიდან გამომიყვანეს მოტყუებით სახლიდან, რომ საგადასახადო სამსახურშიო რაღაც პრობლემა არისო და იქ უნდა გავარკვიოთო. Როცა მოვედი საგადასახადო სამსახურში, უბრალოდ წამომიყვანეს. Ват ფინანსური პოლიცია იყო თელავის და საგადასახადო სამსახურის წარმოადგენელი იყო კახა ლომაშვილი. ბადურ მილაშვილმა მხოლოდ იქ გაარკვია, რომ მისგან საცხოვრებელი სახლის სახელმწიფოს თუ შუქებას ითხოვდნენ და თან აუხსნეს, რომ ამ ადგილას არაბი შეიხები 500 კლავიან სასტუმროს აშენებდნენ. Ეს შენობა თქვენ გეკუთვნით და უთხარით კიო ჩვენ გეკუთვნისო. Ეს შენობა თქვენ გეკუთვნით, მაგრამ სახელმწიფო შეიძლება და სახელმწიფოს უნდა აჩუქოთ. Ну, утхарит, როგორ ვაჩუქოთ, რა რა შეჭirdება აქ, რა გზა უნდა გაფართოვდეს, ახლა მე მესმის ჩუქება და ჭirdება, სახელმწიფო შეიძლება დაშჭirdეს, რა, ან გზის გაფართოება იყოს იქ გათვალისწინებული, ან რაღაც მაგისტრალი მამუნა გაიაროს და მე უთხარი ახლა მე შენობელი კაცი ვარ და მე მაგდენ მესმის ვარ, რომ რა შეჭirdება სახელმწიფოს მეთქიდან. Ну, ჭirdება ეს დავალება მოდისო ჩვენი უფროსებიდან, მოდის და უნდა აჩუქოთ. მე უთხარ, მე თანხა მაქვს დახარჯული, ჩემი ახლობლის და ამ თანხას ვინამინაზაურებს მეთქიდან. Აბა მე რა ვქნა, ხო ჩემთვის ფული არ გამოუტანებია თოთა. მითხრეს, რომ ჩუქება გააფორმებინათ. Ამ შეხვედრაზე მილაშვილმა ქონების გაჩუქებაზე უარი განაცხადა და მოსაფიქრებლად დრო ითხოვა. მან როგორც თავად იხსენებს, ქვეყნიდან გაქცევაც გადაწყვიტა. ლაგოდეხიდან აზერბაიჯანში გადასვლას აპირებდა, როდესაც მას კვლავ დაუკავშირდნენ და ოჯახის დაწიოგებით დაემუქრნენ. Მითხრეს, რომ საგამოსავალი არ აგახო, თუ გინდა წავიდო სადაც გინდა, მაგრამ მთელ ოჯახს ვერ დამალავს. საბოლოოდ 2006 წლის 14 დეკემბერს ნოტარიოს გიორგი ლომაშვილთან ღამის 12 საათზე შედგენილი ნოტარიული აქტის თანახმად ბადურ მილაშვილმა საკუთარი 450 კვადრატული მეტრის ფართობის სახლი სახელმწიფოს აჩუქა. Милашвилис бизнес партнёрма Натия Куртанидзем ქონების გაჩუქების ამბავი მხოლოდ მეორე დღეს გაიგო. Როგორ წაართვეს მეკიდა, ვისაო ბადური მილაშვილმაო სახელმწიფო საჩუქაო. Არც დავფიქრებული, მე ვთქარ თუ ბადური მილაშვილი იმდენი ქონება აქვს, ჯერ მეთქი მაგაც რა ქონება აქვს და თუ იმდენი ქონება აქვს სახელმწიფოს უნდა აჩუქოს. მე არაფერი არ მაქვს, მე ვთქარ მარტო ხელა დედა ორი შვილის დედა უმუშევარი, რომ მე სახელმწიფოს რამე ვაჩუქო. დავიწყე იმ დღიდანვე სირბილი. გაჩუქების შემდეგ ხუთი თვე მილაშვილმა საკუთარ სახლში იცხოვრა. პარალელურად ქონების დაყადაღების მოთხოვნით თელავის რაიონულ სასამართლოს მიმართა. თუმცა სასამართლომ მათი მოთხოვნა არ დააკმაყოფილა. რაიონული სასამართლოს გადაწყვეტილება კერძო მესაკუთრეებმა საოლქო სასამართლოში გაასაჩივრეს. ბადური მილაშვილმაც მიიღო, რომ ნათია თქვენ რო ყოფილიყავით ჩემ ადგილზე, თქვენ რას გააკეთებდით შვილების კულ ვერ ფაქტიურად შევედი ამ კაცის მდგომარეობაში, იმიტომ რომ ეს იყო ფსიქოლოგიური ზეწოლა ალბათორე. ეხლა ნორმალური პიროვნება ძალიან კარგი ადამიანია და ამას რა თქმა უნდა ღამის 12 საათზე როგორ გაუჩნდებოდა სურვილი, რომ ეს ამ ხელა ქონება გაესხვისებია, როცა ამას ყავდა სამართლიანი მომდავებელი ეყოლებოდა ჩემი სახით რა თქმა უნდა. დაპირებული არაბი შეიხების სიღნაღში არ გამოჩენილან. 2007 წლის 17 მაისს კი ეკონომიკის სამინისტრომ ისე რომ სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებას არ დაელოდა
Бадур Милашвили сахли аукционист, цесит ТБС банкс $61,000 миллиарда. Сеги им дровисати сиена 6 квадратных метров, сайрто партови гирдар васи $1,000. Ай мактикома, чем шено баста нахло, $1,000 шеис гирдар. 6 квадратных метров да. Ама сахем цифрон гагида, $80. Чем шено бромет, сука ты шено бею. Та отхас вармозда $1,000 за наклевиру арагирдар. Амжемат Амисамарте Лолашвилис пирвел номерши ТБС банкис сигнагис филиалия гантавсебули. Бадур Милашвилис официалური საცხოვრებელი ადგილიც ჯერჯერობით იგივე მისამართია. Უკვე მეორე წელია ნათია კურტანიძე წარმეული ქონების უკან დაბრუნების იმედს არ გარკავს და სახელმწიფო უცხებ არ დაუტოვებია რომ განცხადებით არ მიემართა. თუმცა მისი ძალისხმევა ჯერჯერობით უშედეგოდ მთავრდება. Ეხლა ერთადერთი დამჭა პრეზიდენტი, ვისაც არ შეხვედრილ ვარ, გუშინ წინ ღამით გადმოიფრინა თვითფრინავმა და ღამე საშნაო ტანსაცმელით გამოვიქეცი, რომ პრეზიდენტს შეხვედროდა მიმეყვანა ამ ჩემ შენობასთან და მე თქვა ეს ყველაფერი შეიძლება პრეზიდენტმა ეს არც იცის. Მე ესე ვფიქრობ, იმიტომ რომ ასეთი რამე ყველგან სადაც მივდივარ მეუბნები ეს გამორიცხულია, როგორ სახლის საფასური მაინც არ ანაზღაურეს. 2006 წლის 14 დეკემბრის ღამეს ნოტარიოს გიორგი ლომაშვილის ოფისში კიდევ ერთი გარიგება შედგა. მოგახსენებთ, რომ სურვილი მაქვს სახელმწიფოს უსასყიდლოდ საჩუქრად გადავცე ჩემი კუთვნილი ქონება, კერძოდ ბაზარი ქალაქ სიღნაღში. ამასთან დაკავშირებით გთხოვთ დაგვიდასტუროთ უძრავი ქონების, კერძო ბაზრის უსასყიდლოდ გადაცემის ჩუქების ხელშეკრულება. Ასეთი თხოვნით ნოტარიუს სიღნაღელმა გელა ბეჟაშვილმა მიმართა. სიღნაღის ბაზარი, როგორც არარენტაბელური და წამგებიანი, სახელმწიფომ კონკურსის წესით 1993 წელს გაყიდა. გაჩანაგებული ობიექტის შეძენის მსურველი არც თუ ბევრი აღმოჩნდა, რადგან ამ პერიოდში ნახევრად დაცილ ქალაქში ფულის ჩადება არაპერსპექტიული იყო. მყიდველმა გელა ბეჟაშვილმა სიღნაღის ბაზარში $1,000 გადაიხადა და მცირე ბიზნესის აწყობა შეუდგა. Ამ პერიოდისთვის, იმ პერიოდში თბილისის გარეუბანში ორი ან სამოთახიანი ბინის შესყიდვა შეიძლებოდა ამ თანხით. მთელი წლების მანძილზე ჩვეულებრივად რა ტერიტორია იყო? ტერიტორია იყო 720 კვადრატული მეტრი ფართობის ტერიტორია შენობა ნაგებობით. 2006 წლის 13 დეკემბერს გელა ბეჟაშვილი ღამე საგადასახადო ინსპექციაში წაიყვანეს. თავიდან პირდაპირ ასე მომართეს. Ехла ჩვენ რასაც შენ გეტყვით. Თუ დაგვთანხმდები, დაგვთანხმდები. Თუ არ დაგვთანხმდები, ჩვენსაც გავაკეთებთ და შენი ოჯახი გამწარდება. Როგორ გამწარდება, რომ ვკითხე. დაგიციოკებთ ოჯახს, აი სიტყვა სიტყვით. Რატო უნდა დამიციოკოთ რა? Რატო და ჩვენ ბაზარი რომ გაქვს, ეგ სახელმწიფო უნდა აჩუქო. ბეჟაშვილმა პირველ შეხვედრაზე სახელმწიფოს დასაჩუქრებაზე უარი განაცხადა. თუმცა როგორც თავად იხსენებს, მუქარა მის სახლში მისვლამდე დაიწყო. სატელეფონო ზარებით მას შვილების დაჭერით ემუქრებოდნენ. ასეთ ზეწოლას მისმა ოჯახმა ვერ გაუძლო და ნოტარიუს გიორგი ლომაშვილის ოფისში 720 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი სახელმწიფოს აჩუქა. სახელმწიფოს საკუთრებაში ბეჟაშვილის ყოფილი ქონება დიდხანს არ დარჩენილა. ეკონომიკის სამინისტრომ ის მაღაზიათა ქსელ პოპულის მიყიდა. ქვეყანაში ერთ-ერთმა წარმატებულმა კომპანიამ პოპულიმ სიღნაღის ცენტრში 720 კვადრატული მეტრი მიწის ფართობი $17,000 შეიძინა. საქართველოში ჩამოსული სტუმრების გამასპინძლება ხელისუფლებას განსაკუთრებით სიღნაღში უყვარს. რეაბილიტაციის შემდეგ ეს ისტორიული ქალაქი ქვეყანაში მიმდინარე რეფორმების და აღმშენებლობის სიმბოლოდ იქცა. Თუმცა უცხოური დელეგაციების სტუმრობის დღეებში სიღნაღელები ოფიციალურ პირებთან შეხვედრას და საკუთარი პრობლემების შესახებ საუბარს ვერ ახერხებენ. მათ შორის არის კიდევ ერთი სიღნაღელი მანანა მაჭარაშვილიც, რომელმაც კერძო საკუთრება დაკარგა და ქვეყნის პრეზიდენტის ყურადღების მიქცევის ორიგინალური გზა აირჩია. ბოლოს ღია წერილიც გაუგზავნე პრეზიდენტს კვირის ქრონიკის საშუალებით. აი ახლა ბოლოს ერთი კვირა არის, რაც დეპეშაც პირადად გაუგზავნე დეპეშა. აი რა პასუხს მომცემს და უკვე უკან აღარ დავეხებ, ნამდვილად შევიტან სასამართლოში, ამათ რა პასუხიც კი ამომცე და მე სტრასბურგში გავგზავნ. სავაჭრო ფართი მაჭარაშვილებმა 1996 წელს პრივატიზაციის გზით შეიძინეს. მაღაზიიდან მიღებული შემოსავლით წლების განმავლობაში ოჯახი თავს ირჩენდა. 1996 წელს შევიძინეთ ობიექტი, როდესაც პირველი პრივატიზაციები დაიწყო, შიგ თვითონ მუშაობდი და პრივატიზაცია გაკეთდა ჩვენზე. გადავიხადეთ 950 ლარი. ევროპულ სასამართლოში კერძო საკუთრების ხელყოფის ფაქტს მანანა მაჭარაშვილთან ერთად კიდევ ერთი სიღნაღელი თამარ თარაშვილიც გაასაჩივრებს. თამარ თარაშვილი მაღაზიას ასევე ქალაქის ცენტრში.
Манана Мачарашвилис магазиис гвердит пловда. Ман савачро парти 1998 цэлс кердзо пирисаган иқида да цэлэбис ганмалобаши тавс тансацмлис ваджробит ирчэнда. Да шевидзине эс парти да 1000 ларат. Да амис шемдег мушаобди. Эс чемтвис иго саарсебо сашуалеба. Эхла хо версад верафэрс веришови умаглес дамтаврэбули вар, магра версад вервишове чеми специалобит самсахурэ. Сиремец армебс проблемеби 2007 წლის ზაფხულში შეექმნათ, როდესაც ძველი ქალაქის რეაბილიტაცია დაიწყო. Სიღნაღის ცენტრალურ მოედანზე გათავსებული მათი კერძო საკუთრება, როგორც აღმოჩნდა, ბევრს იზიდავდა. Ქალაქის ყოფილმა მერმა გიაინანაშვილმა მოვიდა და გითხრა, რომ ეს თქვენი შენობები სახელმწიფოს უნდაო. ინვესტორსო გითხრა, კვადრატული მეტრი $300. სასტიკი უარი უთხარი მე, იმიტომ რომ ჩემი ოჯახის ერთადერთი საარსებო საშუალება ეს იყო. Да, момовал квирас, ერთი კვირის მერე დაგვიბარა თავის კაბინეტში, რომ ის ვითომ ვიღაც ინვესტორი ბაჩანა დავლიანიძე იმის კაბინეტში იყო და მასთან პირადად შეგვახვედრა. Და თვითონ ბაჩანა დავლიანიძემაც მითხრა, რომ ეს შენობა მე მჭირდება და მომეციტო. Როგორც მოგვიანებით გაიკვა, ქალაქის ყოფილი მერი გია ინანაშვილი მხოლოდ მანანა მაჭარაშვილს არ აიძულებდა ქონების დათმობას. 2007 წლის აგვისტოს თვეში გია ინანაშვილი ქალაქის მერი, რომელიც იყო და რომელიც მოქმედებდა ძირითადად ამ სიღნაღში წართმევების საქმეში, ძალიან დიდი როლი ჰქონდა გია ინანაშვილს. ყველას აშენებდა, შემოვიდა ჩემს მაღაზიაშიც, მითხრა თუ არ დათმობ, აი არ გაყიდი, დათმობ კი არა, თუ არ გაყიდი, თან თავიანთ სასურველ ფასად. წინააღმდეგ შემთხვევაში შეიძლება წაგართვან ისე, რომ ერთ კაპიქსაც ვერ მიიღებო. Როგორც გაარკვიეს, სახელმწიფოს სახელით მათი ქონების შეძენა ცნობილ ბიზნესმენს ლევან ვასაძეს უნდოდა, რომელიც საქართველოში რამდენიმე ცნობილი კომპანიის მფლობელია და მათ შორის შამპანურის ქარხანა ბაგრატიონი 1882-ის. სწორედ ამ კომპანიის თანამშრომელია მოლაპარაკებაზე მისული ბაჩანა თამაზ დავლიანიძე, თუმცა არც მაჭარაშვილი და არც თარაშვილი კერძო საკუთრების გაყიდვას არ აპირებდნენ. Მით უმეტეს, მათი თქმით, რეალური ფასის მხოლოდ მეხუთედ სთავაზობდნენ. ეს არის ჩემი ოჯახის საარსებო საშუალება და ნამდვილად არ ვყიდი მეთქი ამას. Да, ცოტა ხანში, რადგან ასეთი სასტიკი უარი მიიღო ჩემგან, გია ინანაშვილმა და ბაჩანამ მუქარა დამიწყეს, რომ შენობას დამინგრევდნენ. კი ბატონო, დაანგრიეთ მეთქი. ფინანსურ პოლიციას ჩავსავთო, ჩასვით მეთქი, მაუთხარი ამ ერთი ბეწვა 2000 ლარიან ასში, განა ისეთი რა უნდა დამიწეროს ფინანსურმა პოლიციამ, რომ მე შენობა წამართოს და შენობა დავთმო მეთქი. Და ეს მუქარა ძალიან მალე განახორციელეს. 2007 წლის 21 აგვისტოს მუქარა ასრულდა. Და მათ სავაჭრო ობიექტებში ფინანსური პოლიცია ერთდროულად შევიდა. 30-მდე სამართალდამცავს მეპატრონეებისათვის საბუთები არ წარმოუდგენიათ. Როგორც გავიგეთ, ისინი მიდიოდნენ თელავში, დავალება ჰქონდათ თელავისაკენ, მაგრამ თვითონვე ერთ-ერთმა წარმომადგენელმა თქვა, ჩვენ აქ არ მოვდიოდითო. Მაგრამ დაგვირეკეს და ესე იგი ჩალაუბნიდან აქეთ გადმოუხვი სასწრაფო წესით. Ანუ არც აქტი შეადგინეს არაფერი. არაფერი არა. ამენი ადამიანი. Чего су? 20-30 კაცი დადიოდა, ოღონდ ვერ გავიგე, ზოგი გადიოდა ალბათ მანანას მაღაზიაში შედიოდა, ზოგი ჩემთან შემოდიოდა, ერთდროულად 15-20 კაცი მაინც იყო მაღაზიაში. ეს დაახლოებით ღამისაც საათამდე იყვნენ იქ, ძალიან ბევრს არავითარი შემოწმება არ გაუკეთებიათ აბსოლუტურად მაღაზიაში. ძალიან ბევრს გვემუქრებოდნენ, გვაშანტაჟებდნენ, რაღაც არ გვეუბნებოდნენ, ორივე ცხოვსაც და ქმარსაც ციხეში დაგალპოთ თუ თანხმარ იქნებითო. Чем я кварма утхра, амдени целия у вас магазия гуаксо, виган сарундо да, маграм верафрит верцагвартвес, имито ро чвени кердзо сакутреба, ყველანაირი საბუთით და ყველაფრით გვაქვსო და აუცილებლად გავასაჩირებ და არ დავდგებიო, ვიღასთან უნდა გავასაჩირო, ჩვენ ადეიშვილის დავალებას ვასრულებთ და მაღაზიაზევით ვიღასთან უნდა იჩივლოთო. ადეიშვილი ვიყო. Ген прокурори. კი, და ამ სიგნალის სამუშოებს უბრალოდ ეგ ხელმძღვანელობდა მაშინ, ყლამის ყოველ კვირა სიგნალში იყო. Როგორც თავად თამარ თარაშვილი იხსენებს, კერძო საკუთრების გადარჩენა სიღნაღიდან გაქცევით აპირებდა, თუმცა ვერ მოასწრო. დავით ახმეთ იმწუთას, რომ კიო გავყიდით, მაგრამ მეორე დღესვე დავხურეთ ჩვენ საგადასახადოსთან. ყოველ გვარი ეს საბუთები, რომ აღარ მუშაობდით ამ საგადასახადო სისტემაში,
Да, წავედით სახლებში ფაქტიურად, დავკეტეთ მაღაზია, ასე რომ ვთქვათ, ყველაფერი გავიტანეთ მაღაზიიდან, აღარა მუშაობდით, მაგრამ ისევ წამოვიდა ეს დაშანტაჟება, რომ აი, ვინ გაშანტაჟებს? Фактически вот чемтан იყო გია ინანაშვილი. ყოველ დღე ისეთ შანტაჟში ვიყავით უკოლამის რაიონის მერი ინანაშვილი ლამის სახლშიც კი გვევარდებოდა, ისეთ დღეში გვაგდებდა. Და ჩემი მეუღლე დაიბარა რაიონის გამგებელმა, იქ იყო თვითონ ბაჩანა რამაზი ხატიაშვილი, თვითონ იყო ბაჩანა დავლიანიძე, დათოცის კარიშვილი გუბერნატორის მოადგილე, თვითონ ინანაშვილიც და უთხრეს რომ ეხლა ბორკილებს დაგადებ თუმაქ შენობას არ დათმობთო და დაგალპობთ ციხეშიო. Исиц კი უთხრეს რომ იმას ჩაგიგდებთო მოსაწევს რას ამხელა კაცი რომ თელ სიგნალის რაიონი მიცნობსო და არა როგორც გამსაღებელსო ისეთნაირად გაგიკეთებს და ეს მთელი სიცოცხლე ციხეში ამოგალპობდო ამჟამად გია ინანაშვილი სიგნალის მერი აღარ არის ის ქალაქის ყველაზე პრესტიჟულ ადგილას საკუთარ ბიზნესს აწყობს ოფილმერს წარსულზე საუბარი რესურს მიცემ არ ვაკეთებ კომენტარს მაგრამ აი თქვენ ქონდათ ვინმესგან დავალება რომ ეს გაკეთებინათ აი ვის ინიციატივა არა კომენტარს არ ვაკეთებ აა ამას ხო თქვენ ვერ გადაწყვეტეთ არანაირ კომენტარს არ ვაკეთებ საბოლოოდ მაჭარაშვილმა და თარაშვილმა ქონება დათმეს მათ გიორგი ლომაშვილის ოფისში გაფორმებული ხელშეკრულების თანახმად ქონება თამას დავლიანიძეს მიყიდეს მაჭარაშვილს 21000 ხოლო თარაშვილს 23000 დოლარი გადაუხადეს. ფაქტიურად იმდენი თანხა გადაგვიხადეს, რომ მე მქონდა ორი დიდი ოთახი 47 კვადრატული მეტრი ფართი. ორი ოთახის ნაცვლად 5 კვადრატული მეტრიც აღარ მომივიდოდა იმ ფასად. რომ კითხულობდი გაზეთებში იმ ფასად არ მოდიოდა 5 კვადრატული მეტრი ფართიც და მე რაღა უნდა გამეკეთებინა იმ თანხი. კერძო მესაკუთრეებზე ზეწოლის ფაქტს თამას დავლიანიძე უარყოფს. ეგენი რა შანტაჟისტები და არიან უსინდისოები. მე რაც აუნდა გითხრათ თქვენ, ხო? ეგენი მე ვარეს მოიგონებ და ვარეს იტყვია და რა მნიშვნელობა აქვს ხო? მე არც ყოველ მაგასთან საერთოდ არანაირ ნამდვილად არაფერი არ დამიშავებია. ნამდვილად არაფერი ცუდი მაგათთვის არ გამიკეთებია. კვადრატულ მეტრში მაქვს 500 დოლარი გადახდილი. დიახ. და არც არაფერი არ დაუმუქრები ვარ. დიახ. და ნამდვილად ნოტარიუსთან რომ ვიყავით, ბოლოს ვეხოცებოდი რომ თუ არ გინდათ გაყიდვა, ნუ გაყიდით. მერე მე აღარ მომიწევა და არ მიწოცო. გიორგი ლომაშვილმა რომ მკითხა შენინებით აფორმებ თუ არა ამ ხელშეკრულებას, მე უთხარი რა სამობ რა შენინებით ვაფორმებ და ის ბიჭიც შეწუხდა. კარგით რაო. ესე იგი ფაქტიურად გამოდიოდა რომ იმან იცოდა რომ ჩვენ უარზე ვიყავით, მაგრამ ნოტარიუსი მაინც თანახმა იყო. გაიკეთებინა ეს ხელშეკრულება, ესე გამოვიდა. ამ დროს ფინანსური პოლიცია ნამდვილად ღამის 12 საათზე ხდება უკვე ეს. კი, წნორში უკვე ღამის 12 საათზე ვიყავით, როცა ეს გაფორმება შეიძლება უფრო გვიანაც. და უთხრა თამას ხო შენინებით აძლევ არა? ჩემო მეუღლე მუთხრა რას ლაპარაკობო, სიგნაღელი მაინც არ იყო და არ იცოდე რა ხდება სიგნაღშიო. როგორ აფიქრო ჩემი საარსებო ლუკმავს, შენინებით ვაძლევ კი ამათო, ისე მეკითხები თითქოს არ იციო. აი რა ძმაო რა ეხლა საჩხე საქმე უნდა გამიხადო ზუსტად ესეთი იმით უთხრა ნოტარიუსი გიორგი ლომაშვილი თვლის რომ მის ოფისში გაფორმებული ყველა ხელშეკრულება კანონიერია პრეტენდენტი არ ყოფილა ქალბატონო შეცდომაში შეგავხარ თქვენს ეგეთ პრეტენდენტი არ ყოფილა ნამდვილად თუ მე დავინახავდი რომ აქ ნება არ იყო გამოხატული თუ მე დავინახავდი რომ იძულებას ქონდა ადგილი მე ამ ხელშეკრულებას არ გავაკეთებდი ეგეთ პრეტენდენტი ნამდვილად გარკვეულად რომ არ ყოფილა არ ყოფილა სიგნაღელი კერძო მესაკუთრეების თქმით ქონების წართმევის პროცესს ზურაბადეიშვილი ხელმძღვანელობდა. თუმცა ყოფილ გენერალურ პროკურორს, რომელიც ამჟამად იუსტიციის მინისტრია, ამ ფაქტებზე კომენტარის გაკეთება არ სურს. ქონების გასხვისების შემდეგ კერძო მესაკუთრეებმა დასახმარებლად ჯერ ადამიანის უფლებათა დაცვის ცენტრს მიმართეს, შემდეგ კი განცხადებით გენერალურ პროკურატურას და ყიდვა გაყიდვის ხელშეკრულების ბათილად ცნობა მოითხოვეს. იქნა განცხადება შეტანილი გენერალურ პროკურატურაში. და საქმეზე დაწყებული იქნა კიდეც ძიება. ჩვენ ამდენათაც ჩვენთვის ნობილია იყვნენ ჩამოსულები, შესაბამისად დაიკითხნენ მოწმეები, ანუ საქმე დაიძრა ადგილიდან, მაგრამ მოგეხსენებათ ჩვენთვის საგამოძიებო ვადები ჩვენი საპროცესო კოდექსით შეზღუდული სულაც აღარ გახლავთ და ამდენად საქმე ისევ ძიებაშია. საბოლოო შედეგი ნამდვილად მიღებული არ აქვს. აღსანიშნავია, რომ ნოტარიუსმა ლომაშვილმა კიდვა გაყიდვის ხელშეკრულება მაჭარაშვილს და თარაშვილს მხოლოდ მას შემდეგ მისცა, რაც საქმეში გენერალური პროკურატურა ჩაერთო. პირველ რიგში, რაც ჩვენ მოთხოვეთ, ეს იყო კიდვა გაყიდვის ხელშეკრულებები და კიდვა გაყიდვის ხელშეკრულებები ამ ხალხმა ჩვენ ვერ წარმოგვიდგინა, რაც იყო ძალიან საოცარი, იმიტომ რომ
Идвагаки дуска шекуле бае сом хреве хел шекуле бада савал дебулу аристром коне бизгам кидус эти экземпляри конуда. Мовт хове мере кидвагаки дуска шекуле ба нотариус мар мокта кидвагаки дуска шекуле ба ар мокта кидвагаки дуска шекуле ба рагат раткиндат от кен раткиндат кидвагаки дуска шекуле ба мем мовт хове мис колу сис роби цади ру аргав черде будида мен цуда мечиулна. Сато трогор сато кидол да гам кидол да ару сорун хара хо гам кидол ба. Кагидам, кидолма и кида исконеба, хо? Ту, эсэ, рогорцэс, мэрэ онда цаудэс да саджаурши регистрация мохтэ санконебус. Магам, хэлшекурэби сан? Ту, гау кидолим, харэ, мэткусо, мэц мчирдэба айс хэлшекурлэба, рагат паунда мюйцэн. Ту арада, исэ, схо, цинагдэг шэнтхуваши, гау кидолма исконеба гагида, миси агарарис. Ту чирдэба айс хэлшекурлэба, рагат паунда, разве саугвары мюйцэн. Куджанис, адамьяни суплебада датус центрис офиси сигнахши сва аналогиури пактебитац даинтереста. Тумца конеба дакаргули мокалакеби, цдилобден эс пактеби аргахмаурэбулиго. Им каргули периодчи имденат икунен эс пиронебеби шешинебулеби ром, саятот ойланайр комментарзе да ойланайр гахмаурэбазе титону яцхадебнен уарс. Рогор гемкребовне, вити гемкребовне ткен. Оджахис дациокебит, наркотикит. Сахемцибо маканас тут и гадаудгеб, ту винме гадаудгеб, а сахемцибо маканас, сахемцибо ганат гури. Я бы знал, ведь их латаси, даши не видно, мукари ситхоби, их лапер шелеб армахсус. Рада бачу, их ла. Их зецола, их мукара, их ла минишнебеби, их витхресу айнахео, горши вагаримана работа, ну цихеши хвацабода мереор, он дахина гамишвита, ткани агарц базарвина, агарцарафери. Вот, пичебишь, наркотики обсуждают, да, на них мы сами, их уменьшили, обязательно их ощущили. Машина, что-то их лад, тависоплат, что-то гамма откуда-то, когда чуешь, гулистки везде машина, все это ощущило. Генерал прокуратуры Шитамар Тарашвили да Манена Мачарашвили Орията Швилицелис ноемберши дагитрес. Целицат заметия и сини сакмис дамтаурэбас да конебис дабрунэба ситховен. Тумца прокурори Заза Шаншиашвили ацхадебс, ром прокуратураши сигнагели месакутреби сакме Гулдасмит шеицавлес да данашаулис нишнеби вер агмоачинес. Салхи амбобс тависас, салхи танамдебобис пилеби амбобин тависас, ар мофит араферри залазоба да. Чуен ягарито хелиас модерели санатару ахтебзе, ано эс ари хелшегрулебеби, наскезобис хелшегрулебеби. Дариосеби да исели, вицагвитхет, изахет арабатоно эситрани ар мофита да. Ганадгуре були савачро обиектеби амжема да апицрулия. Мачарашулс да Тарашулс миге були пули арда ухарчат. Исини дгэмде имецар гаргаверон конебас угандай брунебен.